29 აპრილსკი ჯანსუღ კახიძის სახელობის თბილისის მუსიკალურ-კულტურულ ცენტრში ოსკარსანი ამერიკელი კომპოზიტორის ჯონ უილიამსის საღამო გამართება. კინოფილმებიდან ცნობილ კომპოზიციებს თბილისის სიმფონიური ორკესტრი ვახტანგ კახიძის ხელმძღვანელობით შეასრულებს. ჯონ უილიამსის საღამო ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის იუბილეს ეძღვნება. ამ თარიღთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ ხელოვნების სასახლეში გამოფენა შედგა კონცერტის წინ კი ნახოთ სალომე მომცემლიძის სიუჟეტი. ვებგერიდან სმენელს მეხსიერებაში ღრმად დამალული ემოციებისკენ დააბრუნებს. ვარსკვლავური ომები სწორედ ის ფილმია, რომლის ხმოვანი სამყარო სავსეა დინამიური და რომანტიკული ჟღერადობით. ამიტომაც ფილმის გამოსვლის დღიდან კომპოზიტორმა ჯონ უილიამსმა სამარადისო წარმატება დაემკვიდრა ჰოლივუდის კინომუსიკის ინდუსტრიაში. მის მიერ შექმნილ მუსიკას ქართველი მსმენელი სულ მალე ჯანსუღ კახიძის ცენტრში მოისმენს. ლეგენდად ქცეული ფილმების საუნდტრეკებს თბილისის სიმფონიური ორკესტრი ვახტანგ კახიძის ხელმძღვანელობით შეასრულებს. ჩვენ ვასრულებთ შემდეგ კომპოზიციებს, ესე იგი სუპერმენიდან, იურული პერიოდის პარკიდან, მაძიებელთა მარში, ინდიანა ჯონსის სერიიდან. მაყურებელს ალბათ უმეტესობას ნანახი აქვს ეს ფილმები. თავისი წარმოდგენა ექნება ამაზე და თავისი გახსენება იმ ეპიზოდებს. ეს უფრო საინტერესოა, როდესაც მხოლოდ მუსიკით შეგიძლია მიიღო ეს ემოცია. ინდიანა ჯონსი სწორედ ის ფილმია, რომლის საუნდტრეკში გაჟღერებული ლაიტმოტივი მთავარ გმირს ახასიათებს. ამ ხელწერით გამოირჩევა ჯონ უილიამსი. იგი თითოეული პერსონაჟისთვის დამახასიათებელ მუსიკას ქმნის, რომელთა სიმფონიური ჟღერადობა გარკვეულ გმირთან ასოცირდება. კიდევ ერთი კომპოზიცია, რომელიც კონცერტზე ჟღერდება, გალაქტიკის ყველაზე ძლიერ გმირს სუპერმენს უკავშირდება. მუსიკა, რომლის ძალა გაიძულებს ფართოდ დაინახო გამოგონილი სამყარო და აღიქვა ისე თითქოს რეალური იყოს. სწორედ ასეთი ნაწარმოები ჟღერს კინოსურათში იურული პერიოდის პარკი. კონცერტზე მსმენელს გამოგონილ სამყაროდან წარე რეალობაში დააბრუნებს კომპოზიცია ფილმიდან შინდლერის სია. ძირითადად სპილბერგის ფილმების კომპოზიტორია, ასე ვთქვათ, აბსოლუტური უმრავლესობა სწორედ ამ მხრივ იცნობ. ჯონ უილიამს შესანიშნავი კინომუსიკა აქვს, ჯერ მარტო დაუში ჩინდლერის სია ნადირს. დიდი სიამოვნებაა, როცა გავიგე, რომ აი წინ გველოდა ამ აი ესეთი კონცერტი, ერთი სული მქონდა, როდის შედგებოდა. ვფიქრობ, რომ სმენელი ძალიან ისიამოვნებს. And when you leave the movie theater, როდესაც კინოთეატრს ტოვებ, მუსიკა შენს გონებაში ტრიალებს. სწორედ ასეთ მუსიკას ქმნის ჯონ უილიამსი, რომლის ნაწარმოებები რჩება ჩვენს გულებში და ხშირად ახალგაზრდობასთან ასოცირდება. ის ფილმები, რომლებზეც მან იმუშავა, დღემდე რჩება ჰოლივუდის ისტორიის უდიდეს ნაწილად. მოხარული ვარ, რომ ამ კუთხით ჩვენ ამერიკის კულტურის ნაწილს უზიარებთ ქართულ მაყურებელს. იმედი მაქვს, სმენელი ისიამოვნებს. კინომუსიკის მეხსიერებაში მოგზაურობა ჯანსუღ კახიძის ცენტრში 29 აპრილს შედგება. კარგი არცა იმ დროში ცხოვრობ, პროცესი ლეგენდა ნამდვილად არსებობს, როგორც ჯონ უილიამსია. შეიძლება რომ არ დაგეთანხმო.